გურჯაანელი თამარ ყალაბეგაშვილი შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში ინგლისუროენოვან ეკონომიკის ფაკულტეტზე სწავლობს. იგი პირველ კურსზე არის და საბაკალავრო განათლებას ონლაინ იღებს. რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს დისტანციურ სწავლებას, ამის შესახებ თამარ ყალაბეგაშვილს გავესაუბრებით. თამარ, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. თამარ, წელს გახდი სტუდენტი, მოსწარე თუ არა უკვე უნივერსიტეტში მისვლა და რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს დისტანციურ სწავლებას? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და საუბრისთვის. თავდაპირველად დავიწყოთ იმით, რომ საკმაოდ ძნელი აღვიქვა ის, რომ უკვე სტუდენტი ვარ. ადრე საერთოდ არ წარმომედგინა, რომ სტუდენტობის პირველი წელი ზუსტად ასე წარიმართებოდა, თუმცა რას ვიზამთ ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ფიქრობ, რომ სახელმწიფომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო, რადგანაც სწავლობთ ონლაინ. უნივერსიტეტში მხოლოდ ერთხელ მივედი რეგისტრაციისას, მას შემდეგ სამწუხაროდ ვეღარ მოვახერხე, თუმცა სწავლობ ონლაინ, ისე როგორც საქართველოში არსებული სტუდენტების 90%. უარყოფითი მხარე საკმაოდ ბევრი აქვს, თუმცა ჯერ დადებითით დავიწყებ. ერთ-ერთი დადებითი ის არის, რომ ის დრო, რაც ტრანსპორტირებაში უნდა დაკარგულიყო, მას ვიყენებთ განათლებისთვის. ასე რომ სახლში კომფორტულად შეგვიძლია მოვისმინოთ ლექცია და გავაანალიზოთ, ვისწავლოთ. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე დიდი უარყოფითი მხარე ონლაინ სწავლებისა ის არის, რომ არ არის ისეთი შედეგიანი, როგორიც ეს უნდა იყოს. მითუმეტეს იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც სწავლობენ უცხოურ ენებს ან პროფესიას უცხო ენაზე უფლებია. რას გულისხმობ, როდესაც ამბობ, რომ არ არის შედეგიანი? მაგალითად, ჩართულობის საშუალება არ გეძლევათ სტუდენტებს, რომ ლექტორს კითხვა დაუსვათ? მოგახსენებთ, ანუ ყველაზე დიდი უარყოფითი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ პირდაპირი კომუნიკაცია არ გვაქვს ლექტორებთან. შესაბამისად, ისეთი გახსნილები არ ვართ, როგორიც უნდა ვიყოთ. ალბათ, მაღალ კურსელებს უფრო უადვილდებათ, რომ ინტერაქციულ მეთოდში შევიდნენ და კითხვები დაუსვან, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო შებოჭილები ვართ და ამის მიზეზი გასაგებია ონლაინ სწავლებიდან გამომდინარე. რამდენ წუთიანი არის ლექციები და გაქვთ თუ არა საშუალება ონლაინ ლექციის დროს დისკუსია გამართოთ? სხვადასხვა საგანი სხვადასხვა დროიანია, თუმცა საშუალო დღეში 3 ან 6 საათი მიწევს ხოლმე ყოფნა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი კითხვა, რაც გაგუჩნდება, შეგვიძლია დაუსვათ, მაგრამ ხანდახან იმასაც კი ვერ ხვდები, თუ რა კითხვა უნდა დაუსვა, იმიტომ რომ იმდენად რთულია გაიაზრო ყველაფერთან. მითუმეტეს ისეთ საგნებს სწავლობ, რომლებთანაც აქამდე შეხება საერთოდ არ გქონია და შესაბამისად ძნელია მის გააზრება. თამარ, ახსენე ასევე, რომ უცხო ენის სწავლა ონლაინ არის რთული. რატომ? უცხო ენის სწავლის შემთხვევაში აუცილებელია, რომ ადამიანთან გქონდეს პირდაპირი კომუნიკაცია. და როდესაც მე მაგალითად ახალი ენა ავირჩიე, რომელიც სულ აპირველი დონიდან უნდა დამეწყო და დავიწყე კიდევაც, მიუხედავად იმისა, რომ ლექტორები ცდილობენ მაქსიმალურად მობილიზაცია მოახდინონ ბავშვებისა, მაინც რთულია, რადგანაც როდესაც რაიმე შეცდომა მოგდის, ძნელია ყველაფერი აკონტროლოს და შესაბამისად რეკომენდაციებიც მოგცეს. და ამ შემთხვევაში ჩვენი თავის ბატონ პატრონები, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ ვართ და ჩვენ უნდა ვეცადოთ ის, რომ მინიმალური რაც კითხვას, ნებისმიერი რა კითხვას გაგვიჩნდება, მაშინვე მივაწოდოთ ლექტორს და ამ მომწურავ ინფორმაცია მოგვაწოდოს. რაც შეეხება ტექნიკური საგნების ონლაინ სწავლებას, გიადვილდება? ყველაზე დიდ სირთულეს მათემატიკა წარმოადგენს. ტექნიკური მხრივ ვინ სწავლობს, ალბათ მიხვდება, თუ რამდენად რთულია. ჯერ მარტო მობილიზაცია გააკეთო, თან უსმინო, თან გაიაზრო. თუმცა არის საგნები, რომელიც შედარებით მარტივია. ბიზნესში მაგალითად ჯგუფური სამუშაოებია საჭირო, თუმცა ამ შემთხვევაში წარმოუდგენელი ხდება მსგავსი ღონისძიების შედარება. მინდა აღვნიშნო ასევე, რომ სტუდენტების გარკვეული ნაწილისთვის, რომლებიც რეგიონებიდან არიან, ონლაინ სწავლება ფინანსური შეღავათი აღმოჩნდა, რადგან არ უწევთ ბინისქირის გადახდა თბილისში, ცხოვრება სხვა გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამ შემთხვევაში თუ აქვს დადებითი მხარე, რას ფიქრობ შენ? რა თქმა უნდა, ყველა უარყოფითი დადებითიც უნდა ვეძიოთ და ამ შემთხვევაშიც ერთ-ერთი საკმაოდ დიდი დადებითი მხარეა. თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზოგმა წინასწარი ქირავა და ამ მხრივ საკმაოდ დიდი პრობლემებიც შეექმნა. დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო პირველი კურსის სტუდენტი თამარ ყალაბეგაშვილი.